Idinevani Shulma Batumshi ajaris umaglisi sabchos majoritari deputatobis kandidatebi zaradginan, kholo koalitsiis kandidati Amiran Mamuladze ikneba Kedashino Darzniladze. Khelochaushi Temur Akhidze Kobulichian Zortkhilaishvili Batumshi ki Akakidzniladze. Batumis umaglisi sabchos archevnebi 1 oktyobrs saparlamento archevnebtan ertad gaimarteba. Rom chamuqalib da ras da vis zaradgenda zemodan daitsqo. Daitsqo zemodan. Zemodan ratsunda daitsqo imis kitkva, kvemot dadebuli purtslis chezlo da rogorc titkmis qovoltvis shetsdomit. 1999 2020 tslebshi iqo sakalabuto gundi gund klub Baskos mtavari Baskos tavari menedjeri ugatsrava Basko vitsi kargat tanats. Არის საქართველოს თასის მფლობელი და 4 წლის საქართველოს ჩემპიონი. ცუდია რომ ითხულობ და მე მულე ხარ. რომ კითხულობს ეშლება და რომ არ კითხულობს ჭადის სახელივით ბარათაშვილი ავიწყდება. თვითონ მე თემის უძლები მე რომ ერთ უმაღლეს არც უნ ღარის და წინაშე არც ინ აღუდგეს. აი იმაზე მე მიგეყანოთ რაც ყველაზე კარგად ვიცოდი ზოგი ჭადის სახელი და ეს და უშეცდომო დამოიკითხა მისი კანდიდატების ბიოგრაფიაში რუსეთში მიღებული განათლება. მას დამთავრებული აქვს ლენინგრადის რეპინის სახელობის სამხატვრო აკადემია. მოსკოვში დაიცვა საგანგებო დისერტაცია, ძალიან საინტერესო თემა აქვს. ვისაც მოსკოვში განათლება არ მიუღია, ბიძინა ტელევიზორიდან იცნობს. თავად თქვა. კარგად მას ხარ თუ გნება ტელევიზიიდან. როგორც მაღალია, ისეთივე მაღალია შანსი ისა რომ ეს გამოიწვევს არჩევნებში. თავად დაბალია. საინტერესოა თუ ფიქრობს რომ ამის გამო მისი გამარჯვების შანსიც შესაბამისად დაბალი იყოს. მილიარდერი რომ არის, ამიტომ მისთვის ელემენტარულია 1200 ლარი და ასეთივე მაღალი საწევრო პარტიული გადასახადი. ელემენტარულად წინ გადაეხადა საწევრო იმათაც კი 1200 ლარი სანაცვლოდაც კი გინებს უყიდიან. არჩევნებამდე 46 დღით ადრე გადაწყვიტა რომ აუცილებელია აყვეს მოდას. თანასწორობა დღეს ძალიან მოდაშია. მოდაშია ელისო ჩაფიძეც. ელისო ისეთი მაგარია, მაგათ არიციან საერთოდ, ჩვენ ქართული ხასიათი არიციან. მერე ელისო ჩაფიძეც არიციან. მაგარია ირაკლიც. ივანიშვილი მისთვის პრეზიდენტობასაც არ დაიშურებს. ძალიან ძალიან პრინციპული და საინტერესო პიროვნებაა თვითონ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით გამიმეორებდი იმას, რომ ირაკლი ავასანია შეიძლება ვიხილოთ თუ გნებავთ მომავალში ნებისმიერ უმაღლეს პოსტზე საქართველოს. თუმცა პრეზიდენტს ივანიშვილი არ ნიშნავს, ხალხი ირჩევს. ერთადერთი ვისი დანიშნა ივანიშვილს შეეძლო ეს მისი მაჟორიტარებია და მათზეც ითხოვა.